ათწილის რო გავხდი, შევედი სიუდოზე, მამაჩემ მიიყვანა და ვაჟა-ბავშვი შულთან და სანამ ესპანეთში წავიდოდი 13-14 წლის მაგამდე ვაჟა-ბავშვი შულთან ვიყავ. ვარჯიშობდი ცურვა, მე წალბურთი ციუდო. და ბოლოს იქ რო ჩავედი ესპანეთში გადავწყვიტე მარტო ციუდოს გამგზელებინა რა. თავიდან სხვა ადგილას მოხვდი. და ესპანეთსაც არ ლაპარაკობდი, ვერ ლაპარაკობდი ვერ აქვს მარტო გამარჯობა რაღაც ესე. მაგრამ ერთი წლის მერე ესპანეთის ჩემპიონატი ვიჭიდავე. მაშინ ძიმე წონაში ვიყავი, ლიგა 66 იყო. და რომ მოვიგე და რაღაც ნაკრებში შევედი ეგრე ვთქვა რა. და იქ ვკითხე ბიჭებს, ნიტო იქ რო ჩავედი თავიდან კვირაში ორჯერ ვარჯიშობ. სადაც დავდიოდი და ვიცოდი რომ ეხა აქედან თბილისიდან ჩამოსული თან ყოველდღე ვარჯიშობდი ციუდოს რომ რაღაც არისო რა რაღაც ისეთი უნდა მომეძებნა თუ მინდოდა რაღაცის გაკეთება და რომ ვკითხე ბიჭებს კიო ჩვენ ყოველდღე ვარჯიშობთ და აიო კინო და ესე და რო დავბრუნდი მადრიდში გადავეყარეთ ერთ-ერთ გორებზე და უთხარი რომ ეს კი მინდა ვარჯიში რაღაც და თან ახლოს ვიყავი სადაც ეგ დოჯო და ეგ დარბაზი იყო ძალიან ახლოს ვიყავი ჩემი სახლიდან და გადავედი და იმის მერე დავჭი და დავჭი. და ამო. პაზარა პაუზა მაქვს, იმით რომ ვიცი რა ავტომობილში არის სოფიო ჩემპიონატი, ამიტომ რაღაც ერთკვირიანი პაუზა რო ჩემი ოჯახი წერები მენახა თან დავამთვი ამ ტურნირს, საერთოჭიდაობაში ტარდება შაბათს. ეს ტურნირი ჩემი სახელობის და რავი ძალიან სასიამოვნო და სლავა შერაძოშვილსაც ვახსენებ, რომ ადამიანმაც ეს ტურნირი განახორციელა და ეს დიდ დახმარებას უწევს ამ სპორტსმენებს. ჩემი აზრით სიმართლე რომ ვთქვა, ის სისხლში გვაქვს რაღაც დონეზე ეს ჭიდაობის სტილი და თან ყველა იძახის არა მარტო აი ევროპაშიც. შეიძლება რაღაც ქართველი იყოს, ძალიან ბევრი ქართველები არიან ევროპაში და ჭიდაობას იწყებს, შეიძლება საქართველოში არც აქვს ნავარჯიშები და მაინც ის თეძო ის რაღაც მოყვებათ. ისე მიდის რომ თეძო მოგვერდი გააკეთოს, ბრუნი გააკეთოს და ყველა მაგაზე გიждდება, რომ აი რანაირად. ხო, აი ძალიან შემტევი სტილია, იმიტომ რომ თან შეულიათ, თან ბავშვობიდანვე ჩვევიან აი რაც ჩემთვის მე მაგალითად ვერ ჭიდავ მარცხენა მხრიდან. ბავშვობიდანვე ჭიდავენ მარცხენიდან მარჯვნიდან, ორივე ილეთებს ერთნაირად აკეთებენ მარცხენიდან მარჯვნიდან და ძალიან მაგრები არიან. ხუჩა გაიხსნა, მე ეკითხებიან ძალიან ბევრი საქართველოსში, რომ სად არის, როგორ არის და ჯე ოფიციალურად უკვე ხუჩა არა. მაგრამ გაიხსნა, იმიტომ რომ თავისი დრო უნდა იქ მაგამდე სიტყვა სხვა ქუჩები არის, კიდე ქუჩები უნდა დაემატოს. მე ერთთან მქონდა ლაპარაკი და მეც კი ძალიან გრძელი გვარია და ეხა თბილისში და საქართველოში უჭირთ შერაზადიშვილისმა. მე კი ეხა ესპანელებს როგორ უჭირთ მე ისე ვიცი. შევამოკლოთ, რომ არ დაიტანჯოს ყველა, იმიტომ რომ იქ უნდა ჩაწერო, იქ შენი ქუჩა ხომ უნდა ჩაწერო სიტყვაზე. ჩაწერა, ზეპირათქმა, სწორათქმა, რაღაცა ტაქსის გამოზახება გინდა, ან მისვლა, რაღაცა გადავწყვიტე რომ შევემოკლებინა მაგხრი რა. ახედან დავბრუნდები, მადრიდში მომზადები, მე ვალენსიაში გვაქვს სპორები, ერთკვირიანი და მე მგონი ისევ მადრიდში გავაგრძელებ და თუ შანსი მექნება შევეცდები რომ იაპონიაში წავიდე, იმიტომ რომ 2018 წლის მე არ ყოფილვარ. თან ახლა პანდემიის მერე არავის არ იღებენ, მაგრამ რაღაც პერიოდი რთულია იაპონიაში ჩასვლა. ბევრჯერ არ უნდათ. ბევრჯერ რაღაც ყოფა, ჭირდებათ არც გასვლა. კი, რაღაც დონეზე ჭირდებათ, მაგრამ ჩვენ ბევრად უფრო ჭირდება იქ ჩასვლა, ვიდრე მაგათ ჩვენთან ჭიდაო. ტარდება საერთაშორისო ზღორები და მთელი მსოფლიო მასშტაბით ჩამოდის ხო. მაგრამ ერთკვირიანი არის რა. ეგ კი, აუცილებელი აუცილებელი, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც ჩემი აზრით, იმიტომ მე 2018 წელს ვიყავი ორჯერ და ყველაზე მაგრა მანდ მოვიმატე და მანდ გავიზარდე როგორც სპორტსმენი. გავიხსენოთ ბაქო. სული დღე იყო ხო პირველივე შეხვედრიდან ჩემატენმაც ისოდა რომ ისო როგორი შეხვედრები მქონდა გასავლელი რომ უბრალოდ მარტო მეოთხედფინალში ან ნახევარფინალში გავსულიყავ, იმიტომ რომ ისეთი მეტოქეები მხდებოდნენ რომელთანაც მე ყველასთან მიჭიდა სიყვარ. და მაგაზე არც ნერვიულობდი სიმართლეობით, მაგრამ სანამ სოფიო ჩემპიონი გახდები მაგამდე რაც უნდა იყო იმისთვის, რომ და შენ თავში დაჯერებული უნდა იყო. სხვა ტურნირებიც მნიშვნელოვანი არის ყველა, მეორე მსოფლიოც, მაგრამ აი პირველი რო იყო ისეთი არ ყოფილა, იმისთვის აი ძალიან მნიშვნელოვანი შეჯიბრი იყო, არა მარტო როგორც სპორტული კარიერისთვის, ემოციურადაც, იმიტომ რომ мама ჩემს უნდა და მსოფლიო ჩემპიონობა და სულ მაგაზე მქონდა ლაპარაკი, რომ აი მე რა თვითონ მეუნეოდა, რომ მარტო მსოფლიო ჩემპიონობა მაშინ როცა მეუნეოდა მეც ისე ამჯეროდა სიმართლე რომ გითხრა და მეც მეთქი რა მედალიც
როინკოს და მედალურებს როისე მე მაგ პერიოდში ბედნიერი ვიყავი და ეს უქონდა მომაპარაკებდა და სულ მეუნეოდა რომ აი ყოველ შეჯიბზე მეუნეოდა რა მომატე რა შემეშავა რა და მაგ დიდი როლი ითამაშა მამაჩემმა იმხრივ რომ ყველაფერში დამეხმარა რომ ყველა შეცდომას პირდაპირ მეუნეოდა და მეც ისე ვიღებდი და არაფერი არ უნდა გეწყინოს და არაფერი არის არ არის მიუღებელი და ყველასგან შეიძლება ისწავლო და მით უმეტეს მამაჩემი სულ ბავშვობიდან რომ მოყვებოდა და ყველაფერი რაც აი ხარეშ მაგრა დამეხმარა.